დიახ, მე უნდა მითხრაო ერთმა ერთოზე. ხეღ მითხრა თამაში გავკეთო მეც პირველი და სხვიდგენ გო მე არ მაქვს რაცი დიახ ნეტა სხვიდგენ ვიღაც არ დონათი. არანაირად არ მე. ზედმეტად Squid Game. არაფერს და მაგასაც ძალიან კაი, მაშინ Squid Game არა, ვიდავლოთ. უთხარი კორექტურად კაცო, ნუ აი ესეთი არაფერი მე მე ვიცი it's gonna crash my PC, I just know it. ესე იგი ეხლა კიდე შეერივნენ ერთმანეთს ვთქვათ 4 pixels. ერთად უშვებთ, მაგრამ იმ პერიოდისთვის ცალ-ცალკე 4 pixels. დაჯდომის დროს, ანუ როცა ვხედვარ წრეზე, სულ ცალ-ცალკე გვიზის და თუ გვერდზე უზის, ვერ შეაწუხებს, იმიტომ რომ ყოველთვის ვაკონტროლებთ, რომ ჩვენ უნდა გვისმინოს და არა და ერთმანეთი აწუხებთ. ვთქვათ და მერე, ანუ ეს ბოდიში და ხა მიტანილ მოტანილები თუ მოსწონს, მიაგავს, რა ქვია, ხო? ის რაღაცებიც ძალიან კარგად მოსწონს. ის როგორ უთხრა, რა ქვია, რომ ჩემი დის ნაირი რაღაცაო მე მიტანეო და მე შენი შეყვარებული გახდები ისე. ხო და Okay, აი, ზემოთ არის. Okay, there's the game. Okay. არა, მე ვუთხარი, ხო უყურებთ მეთქი, როგორ Okay, მოდი. შეიცვალა ესა არა, ხმასო მე ნამდვილადო არ ვუჩივიო სახლში. I think რაღაც მე ვუთხარი, აქაც I think რაღაც მგონი საუბრობს ეხლა. მგონი რო ზემოთ ვიყავი, ეგონა მე უნდა ვიყო აი აქ. მგონი ეგონა მე რომ ვიყავი. კურსშიც რომ ელაპარაკებოდა ვერ ვგებულობდი. Ah, wait. Ha, but okay, that is the whole game. ნელა ნელა იმასაც Squid Game Squid Game lobby. ესე მივდივართ აი, შეგ ეგონა. ანუ აი შეგ ეგა. ესე არ ანუ ზოგადად ვსაუბრობ ხოლმე ამას წრეზე რო ვზივართ ისე ვიღაცაზე ვსაუბრობ თვითონ რაღაცა და ნუ რო ესე უნდა ვქნა ანუ საპირფარეშო იცის ცოტა ახლოს მოსვლა როცა უნდა საპირფარეშო ან წყალი ან სალფეტქი. სალფეტქი როცა უნდა ცხვირზე აქვს ხელი აფარებული და რომ მოდის იყო შეგიძლია აიღო მეთქი. ანუ იმ წუთას ისე ვეტყვი ხოლმე ცოტა და ანუ მიეჩვი ახლა ნელა-ნელა რომ ანუ იქ უნდა მივიდეს და აიღოს და განა კი არ უნდა მოვიდესო და საპირფარეშოშიც რომ მოვა და გვეტყვის აა საპირფარეშო გინდა? კი შეგიძლია ეს ცოტა შორე რაც გვითხრა ნიაკო. ოი ეს ბიჭი თქვა და ესე მოსვლა რაღაცა ანუ ესე რაღაცა ნელა-ნელა ცოტა გაიხია უკან ახლა ცოტა შორიდან ამოსვლა რაღაცა ცოტა ცოტა ფოთ. ამოძრავდა. რო იტყვიან. Okay. არა, ხო, ანუ ამ ხმამაღალ, ანუ ხმის ტემბრის აწევასო მე სახლში არ უჩივივარო, რა ქვია და. არა, მე ვხარ ქონდა ახლა აშკარად ჩვენ ვისაუბრეთ ხო იცით მე ვხარ, ანუ არ ქონდა არც ჩართულობა არ ქონდა მეთქი. Portal map. ხო, ნახევარ საათი გავიდა ხო. არც ჩართულობა არ ქონდა მეთქი, არც ისა რაღაცა და მე ამოძრავდა, მე ვთხარი აი ეხლა რო ვკითხავთ, რო ვთხარი ახლა რო ვთქვა რომ აი ესე ჟღერს მე ვთხარი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ თუ გინდ მე ვთხარი მღერის, ცეკვავს, მოძრაობებს აკეთებს რაღაცა, მე ვთხარი ესეთ And it's time to doctor's base plate. In ზემოთ მერე in ბალაბინ. ანუ აკეთებს ყველაფერს კარგად, მაგრამ ანუ რო ვთქვათ, რომ ესე რაღაცა ხმამაღლა რაღაცას გამოთქვამს, ანუ რო ეტყვი, რომ ნიაკო აბა ეს რაღაცას კითხვას რო და ხო, ცოტა ესე ნელია, ხო, ნელა ჯინჯად რაღაცნაირად ცოტა ეს კარგი ეს ასე უნდა. ეს თუ ასე უნდა. ხო და ამის შეესწრო იმას. მე ჰოულად. მე ნულად ვიყველებდი. და ბებია იყო მოსული თუ რაღაცა და ვაიმეო ბებია ხო იცი ახლა რა ხდება რა. ვაიმეო აი სიაო სულო რაღაცაო ძალიანო გააქტიურდაო აღარ არის ისეო რაღაცა და ანუ ხო და ნუ მერე იქ ვთქვით რომ ანუ ძალიან ანუ მორიგეო ანუ ესე ცოტა ანუ აქ დაუწყე სამუნწმეში ლაპარაკი რა. ვუთხარი ხო ვერ ატყობთ მეთქი What is what is არა ხმასო What did I cut the footage because we არა მე ვთხარი სახლში მე 500 ლიმიტ აქვს და 600 და 800 შეიძლება. Let's ხო. Let's take the base plate აი აქ. ანუ თამაშის დროსაც აი ბოდიში და მუდოსავით თამაშობდა. ანუ თამაშის რაღაცა ძალიან ისე ძალიან ეხლა ჩვეულებრივად ბავშვებს ესაუბრება და რაღაცას რო გვიყვება, მაგალითად მოხვდა რაღაცა, ხო? წალაპარაკი მე და მოყვავს ახლა და უნდა ვისაუბროთ ახლა აქ რა მოხდა და გავარჩიოთ, ხო? რა. ანუ დაიწყო ამისიც ესეთი ცოტა ხმამაღალ ტემპზე მოყოლა. Let's copy. სხვა დროს აი მე რა მე ენა უნდა გამოვიტანით ხოლმე აზრს რაღაცა და ჩვეულებრივად ამის თავთან მანიშნებს Who cares ისე ის ყავს და მე არა არა არა, იმიტომ რომ ისი ხმა მუშაობდა ეს დღეები. Dark Angels. I have emo boy. Emo boy. And I'm done. Mega is done. It's perfect. აუ უმეტესობს როგორია? აა. I'm just like, რა ჩემი მეგობარია. ბოდიში, როგორ ჩემი მეგობარია? რა ხდა? მუშაობს. ვერ გადავშავს. MD აღმოჩენილი და 5. Exit 5.